ადამიანებს ალბათ უხსოვარი დროიდან უნდა და ყოველგვარ მხართეძოზე წამოწოლილები და ფული და დოლათი თავისით მარტივად არსაიდან მოსულიყო. ბოლო დროს კი ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად ძალიან ბევრი პროექტი გვთავაზობს მსგავს რამეს. მართალია, ადამიანებმა იციან, რომ უფასო მყველი მხოლოდ სათაგურშია, მაგრამ ამ ყველის, ანუ ფულის მარტივად შოვნის ხათრით ამ სათაგურში მაინც თავისით მიძრებიან, რისი ნათელი მაგალითიც არის აუბედიტი ტესლა მედია. ტესლა მედიას თავიდანვე კოჭებში ეტყობოდა, რომ ეს იყო ფინანსური პირამიდა და მხოლოდ დროის ამბავი იყო, თუ როდის ჩამოიშლებოდა ის. მაგრამ ადამიანები ამ პროექტში მაინც ერთვებოდნენ და უამრავმა ადამიანმა დაკარგა საკუთარი დანაზოგი ბოლო თეთრამდე, ზოგმა საერთოდ ცესხიც აიღო და გადავარდნენ ძალიან დიდ თანხებში და ესე თქვა ადამიანებმა იზარალეს, რაც ძალიან სამწუხარო და სავალალოა. რა თქმა უნდა, ფინანსურ პირამიდებში შეიძლება გამომუშავება, თუ ამ პირამიდაში დროულად ჩაერთვები და მანამდე დატოვებ ამ პირამიდას, ფინანსურ პირამიდას, სანამ ის ჩამოიშლება. მაგრამ ჩვენ არ ვართ გულთმისნები, ვერც მომავალში ჩავიხედებით, ამიტომ ზუსტად ვერ გვეცოდინება, როდის დაიხურება პირამიდა, ამიტომ მსგავს პროექტებში ჩართვა ყოველთვის არის რისკი. თუმცა, გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანების სურვილი თანხის მარტივად გამომუშავების არ წყდება, არ შეწყდება, იმიტომ რომ ახალი და ახალი თაღლითები ისევ და ისევ ახალ-ახალ ხრიკებს ხვანაირად შეგვიფუთავენ და ეცდებიან მსგავს პროექტებში ჩაგვითრიონ, ამ საკითხის მიმართ ინტერესი მუდმივად არის და იქნება. ამიტომ მე ამ ვიდეოში მინდა შემოგთავაზო პროექტი, სადაც შენი ინტერესები მაქსიმალურად იქნება დაცული და სადაც არ არსებობს ფაქტიურად არანაირი რისკი იმის, რომ შენ შენი თანხა არ გადაგიხადონ. შენ თანხას აუცილებლად და ყველა ვარიანტში მიიღებ და რა შეეხება იმას, თუ ეს პროექტი რამდენი ხანი იმუშავებს. თეორიულად არანაირი ინტერესი მის შექმნას არ აქვს, რომ ეს პროექტი საერთოდ ოდესმე შეწყვიტოს. ასე რომ, ჩემი აზრით, მარტივად რო ვთქვა, შენს ფულს შენ ყველა ვარიანტში მიიღებ და ეს პროექტი უზარმაზარი ალბათობით, ალბათ, რა ვიცი, არასდროს არ დაიხურება. და შეიძლება ახლა უცნაუროდ გეჩვენება, რატო, როგორ, რანაირად, როგორ შეიძლება ესე იყოს, მაგრამ ამ ვიდეოში დეტალურად მოგიყვები ყველაფერს ამ პროექტის შესახებ, როგორ მუშაობს ამ სქემის შესახებ და რა ვიცი, თავადაც გადაწყვიტე და შეაფასე, რამდენად რეალურია ის, რასაც მევფიქრობ და მოდი ახლა გადავიდეთ უშუალოდ ამ პროექტზე და გავიაროთ ყველაფერი დეტალურად დაწვრილებით. პროექტი, რომელსაც ამ ვიდეოში განვიხილავთ, სულ რამდენიმე დღეა გაეშვა, მაგრამ ძალიან მომხიბლა იმით, რომ ეს პროექტი არის სრულად დეცენტრალიზებული, მიბმული არის ბლოკჩეინ სისტემაზე და მისი მუშაობის პრინციპები ეფუძნება smart კონტრაქტებს და რას ნიშნავს ეს ყველაფერი. აი, მაგალითისთვის, რომ შევადაროთ რისკის შემცველ სხვა პროექტებს, ნუ თვალსაჩინებისთვის ავიღოთ ტესლა მედია. რა ხდება ტესლა მედიაზე? შენ რო ტესლა მედიაზე გამოიმუშავებ თანხას, შენი გამომუშავებული და შეტანილი თანხაც არის ტესლა მედიას საიტზე. ტესლა მედია საიტზე შენს ანგარიშზე. მაგრამ იმისთვის, რომ მანდედან თანხა გამოიტანო, უნდა გადარიცხო ამ ტესლა მედია საიტიდან შენს რაღაც საფულეზე თანხის გასატანად. ეს დამოკიდებულია, ნუ, საიტის ადმინისტრაციაზე, მათ უნდა დაგიდასტურონ ეს ტრანზაქცია, მაგრამ თუ მოინდომებენ, შეუძლიათ შენს ანგარიშზე ბალანსი შეგიცვალო ნულით. ანუ ამას არავინ არ აკონტროლებს, შენ ვერაფერს ვერ დაამტკიცებ და შენი აქტივები სრულად და 100% არის დამოკიდებული ამ საიტის ავტორების კეთილ ნებაზე და კეთილ სინდისიერებაზე. და რა ხდება პროექტში, რომელსაც დღეს გესაუბრები მე? ტრანზაქციები ხორციელდება პირდაპირ ბლოკჩეინ სისტემაში და ნებისმიერი თანხა, რომელსაც გამოიმუშავე პირდაპირ და ეგრევე მოგდის შენს კრიპტო საფულეზე. თანხასთან, ამ პროექტში არსებულ თანხასთან არანაირი შეხება და არანაირი კავშირი არ აქვს მის ავტორებს. ანუ ვერანაირად ისინი ვერ მოახერხებენ შენს თანხაზე წვდომას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის დეცენტრალიზებული, ჩანს ბლოკჩეინ სისტემაში. ანუ ნებისმიერ მოხმარებელი ამ სისტემაში არის თავისი კრიპტო საფულით და ამ კრიპტო საფულის მისამართით შეიძლება ბლოკჩეინ სისტემაში იმის გადამოწმება, თუ ამ კრიპტო საფულეზე როდის ჩაირიცხა თანხა, როდის გადაირიცხა თანხა, რა ტრანზაქციები განხორციელდა და ამ ინფორმაციის შეცვლა, ჩასწორება, წაშლა ან რაიმე მსგავსის განხორციელება არის სრულად და 100% შეუძლებელი, ასე რომ შენი აქტივები არის 100% დაცული. ანუ საიტი თუნდაც გაითიშოს, თუნდაც გაიშალოს, წაიშალოს თანხა, რაც გაქვს, მუდმივად და ყველა ვარიანტში გექნება. მე იმედი მაქვს, რომ გამიგე და გასაგება დახსენი და ეხა რა შეეხება იმას საიტის სანდოობის ამბავს. გამომდინარე იქედან, რომ ამ საიტის ავტორს არ აქვს არანაირი შეხება შენს თანხასთან, მის ინტერესებში არანაირად არ არისო საიტი გაითიშოს. რა შეეხება საიტის პროექტის ავტორების გამომუშავებას, ისინი თანხას გამოიმუშავებენ ამ სისტემაში არსებული ტრანზაქციებიდან პატარა მცირედი საკომისიოების სახით. და რა ხდება ახლა
სხვა შედარებით რისკიან პროექტებში, მაგალითად Tesla Media-ში. გამომდინარე იქიდან, რომ Tesla Media არის პირამიდა, ადრე თუ გვიან პირამიდა მიაღწევს იმ ეტაპამდე, როცა გასაცემი თანხა იქნება უფრო მეტი, ვიდრე სისტემაში შემოსული თანხა. ესეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საიტს და პროექტის ავტორებს არ უღირთ თანხის გაცემა, იმიტომ რომ წავლენ მინუსში. ესეთ შემთხვევაში, რაც სისტემაში ფული არსებობს, ყველას ჩაიჯიბავენ, იმიტომ რომ ამის შესაძლებლობა მათ აქვთ და ჩვენ მოხარებლები ვრჩებით აყირავებული. ამ სისტემაში, რომელზეც ახლა გესაუბრები, მსგავსი რამის შანსი თეორიულად არ არსებობს. პროექტში არსებული მთელი თანხა არის მხოლოდ და მხოლოდ მოხმარებლების ანგარიშებზე პირად კერძო კრიპტო საფულეებში. ასე რომ, ჩემი აზრით, არანაირი ინტერესი საიტის ავტორს არ აქვს იმის, რომ პროექტი დახუროს, იმიტომ რომ ფულთან ერთად ფიზიკურად ვერ ბოტყდება. რადგან დრო გადავიდეთ უშუალოდ პროექტზე, რომელიც გახლავთ მეტაფორსი, და ამ პროექტში ჩართვა არის ძალიან მარტივი, დაგჭირდება მხოლოდ და მხოლოდ კრიპტოსაფულე მეტამასკი და ამ კრიპტოსაფულეში არსებული შესაბამისი რაოდენობის კრიპტოვალუტა. ამ ყველაფრის გადმოწერა და რეგისტრაცია არის ძალიან მარტივი და ამ ყველაფრის დეტალური ინსტრუქცია იქნება ჩვენი ტელეგრამის ჯგუფში, რომელიც შეგიძლია ნახო ამ ვიდეოს აღწერაში ლინკის სახით. გადმოხვალ ამ ლინკზე და რეგისტრაციასთან დაკავშირებულ საკითხებს ძალიან მარტივად მიხვდები, ამაში არაფერი რთული არ არის. რაც შეეხება უშუალოდ პროექტს და მეტაფორს, როგორ ხდება გამომუშავება, გადავიდეთ დეტალებზე. სისტემაში რეგისტრაციის დასრულების შემდეგ ვნახულობთ ესეთ ინტერფეისს და გამომდინარე იქედან, რომ სისტემაში რეგისტრაციისთვის გვჭირდება მხოლოდ ჩვენი კრიპტოსაფულე, სისტემაში შესვლისთანავე ეგრევე ხედავთ ჩვენს კრიპტოსაფულეზე არსებულ ანგარიშებს. აქ გვაქვს მატიკის ანგარიში. მატიკი არის ერთ-ერთი კრიპტოვალუტა, რომელიც გამოიყენება მეტაფორ სისტემაში ტრანზაქციების საკომისიოს გადასახდელად. ტრანზაქციების საკომისიოს რაოდენობა არის მიზერული. აქ გვაქვს კრიპტოვალუტა დაი, რომელიც არის სტაბლკოინ ტიპის ვალუტა, რაც ნიშნავს იმას, რომ მისი კორსი მუდმივად არის უცვლელი და შეადგენს 1 დოლარს, ანუ 1 დაი უდრის 1 დოლარს. აქ კი ვხედავთ ჩვენი კრიპტოსაფულის მისამართს. აქ ვხედავთ მეტაფორ სისტემაში ჩვენი მომხმარებლის, ანუ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩემი მომხმარებლის უნიკალურ აიც, ქვემოთ კი ისევ და ისევ გვაქვს კრიპტოვალუტის საფულე. აქ ხედავთ სისტემაში ჩვენს რეფერალურ ლინკს, ანუ თუ მე მინდა რომ ვიღაც გახდეს ჩემი რეფერალი, აქ არსებული ლინკი უნდა გაუგზავნო მას პირადში და ზუსტად და სწორედაც ამ ლინკიდან უნდა დარეგისტრირდეს ადამიანი იმისთვის, რომ იყოს ჩემი რეფერალი. აპლაინში ხედავთ ადამიანს, რომელმაც ჩვენ მოგვიწვია, ანუ ვისი რეფერალიც ვართ ჩვენ, მის უნიკალურ კოდ სისტემაში და მისი კრიპტოვალუტის საფულის მისამართს. Stable Force-ში ხედავთ, რომ გვიწერია 00 და წერია სუნი. აქ დაგვერიცხება Metaforce-ის შიდა კოინი SFC Stable Force Classic და ამ სისტემაში არსებული შიდა SFC კოინების დახმარები ჩვენ შეძლებთ, რომ ამავე სისტემაში ვიყიდოთ რაღაც NFT ნამუშევრები. არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვი, იქნებ ძალიან კაი რამე გამოვიდეს ეს ყველაფერი, იქნებ დიდი არაფერი, ამიტომ ამ მომენტში ეს ყველაფერი ვკიდია. რეფერალებში ნახულობ ჩვენ რეფერალებს და კლასიკში ნახულობთ ესეთ საინტერესო რამეს. ამ კუბიკებს ვეძახით სლოტებს და იმისთვის, რომ მოგვეც ეს გამომუშავების შესაძლებლობა, უნდა გავააქტიუროთ ეს სლოტები. შეიძლება მუშაობის პროცესში გავააქტიუროთ ესენი უფასოდ, ან გადავიხადოთ თანხა და გავააქტიუროთ ნებისმიერ რაოდენობის სლოტი, მაგრამ მხოლოდ თანმიმდევრობით, ანუ ჯერ პირველი, მერე მეორე, მესამე, მეოთხე და ასე შემდეგ. რამდენი სლოტის ერთდროულად გააქტიურება გიღის, ეს უკვე დამოკიდებულია შენს ინტერესებზე, შენ სურვილებზე, შესაძლებლობებზე და ასე შემდეგ. მაგრამ პირველი სლოტი, რომელიც ღირებულებაც ამ მომენტში არის 5 დაი, ანუ 5 დოლარი, აუცილებლად და ყველა ვარიანტში უნდა გადაიხადო და უნდა გააქტიუროთ თანხის სანაცვლოდ. რაც შეეხება დანარჩენ სლოტებს, დანარჩენი სლოტები, როგორც უკვე გითხარი, შეგიძლია გააქტიურო სრულიად უფასო დაც. დანარჩენი სლოტების ღირებულებასაც შენ ახლა ეკრანზე ხედავ. როგორ ხდება გამომუშავება? დავიწყოთ პირველი 5 დოლარიანი სლოტის მაგალითზე. ეს არის 6-იანი მატრიცა, შესაბამისად ზემოთ პირველი ხარშენ და არის 6 ცარიელი ადგილი. იმისთვის, რომ გამოიმუშაო, ეს ცარიელი ადგილები უნდა შეივსოს ადამიანებით. ისეთივე ადამიანებით, როგორიც ხარშენ. ეს სლოტები შეიძლება შეივსოს სრულად შენი მოწვეული ადამიანებით ან ბევრი სხვადასხვა გზით. არანაირად არ ხარ შეზღუდული იმაში, თუ რამდენი რეფერალი გეყოლება, შეიძლება გყავდეს ათასობით რეფერალი და რათასობით რეფერალს დაუბრუნდეთ მოგვიანებით და მოდი ვისაუბროთ ახლა უშუალოდ გამომუშავება როგორ ხდება. პირველ ხაზში არის 2 ადამიანი
და მეორე ხაზში, როგორც ხედავთ, არის 4 ადამიანი. მოდი დავიწყოთ მეორე ხაზიდან. ამ ადამიანებმა თავისთავად გამომდინარე იქიდან, რომ ამ სისტემის მომხმარებლები არიან და ნაწილი თვითონაც გადაიხადეს თანხა და ამ ადამიანების გადახდილი თანხა რაღაც გაგებით მოგდის ჩვენ. მეორე რიგში პირველი ადამიანის თანხა პირდაპირ smart contract-ის დახმარებით, smart contract-ის მუშაობის პრინციპებიდან გამომდინარე პირდაპირ მისი კრიპტო საფულიდან მოგდის ჩვენ. მეორე ადამიანის და მესამე ადამიანის თანხები ჯამდება, გამოდის $10 და ამ $10-ად ჩვენ უფასოდ გვეხსნება მეორე $10-იანი სლოტი. რაც შეეხება მეოთხე ადამიანის თანხას, ამ $5-ს, ეს $5 ამ სლოტს გადაგვირჭირთავს. ანუ ეს სლოტი ნულდება და თავიდან იწყებს მუშაობას იგივე პრინციპით, რა პრინციპითაც მუშაობდა. დაუბრუნდეთ კითხვას, სად მიდის შენთვის პირველი ხაზის ორი ადამიანის თანხა. რეალურად, რომ დავფიქრდეთ, შენ არ ხარ ამ სისტემაში პირველი, შენ ზემოთ დგას ადამიანი, რომელმაც ამ სისტემაში მოგიწვია შენი აპლაინი და შესაბამისად შენი პირველი ხაზის ორი ადამიანი არის შენი აპლაინისთვის მეორე ხაზის ადამიანები, ასე რომ მათ მიერ ფული სისტემაში შემოტანილი თანხა მიდის შენს აპლაინთან. რომ შევაჯამოთ, რა მოხდა პირველ $5-იან სლოტში. შენ გადაიხადე $5, დაგიბრუნდა ეს $5 შენს კრიპტო საფულეზე და სრულიად უფასოდ გადახვედი მეორე $10-იან სლოტში. მეორე $10-იან სლოტში ზუსტად იგივე პრინციპით, რაც იყო პირველ სლოტში, შენ გამოიმუშავებ $10. უკვე სრულიად უფასოდ ეგრევე, როგორც კი შეივსება ეს მეორე სლოტი, ჩაგერიცხება ეს $10 კრიპტოსაფულეზე და რა თქმა უნდა სრულიად უფასოდ გადადიხარ შემდეგ სლოტში. მაგრამ, როგორც ხედავ, შემდეგი სლოტი არის ოდნავ განსხვავებული, ეს არის სამადგილიანი მატრიცა. სამადგილიანი მატრიცები არის გარდამავალი მატრიცები, ესენი არის მესამე, მეექვსე, მეცხრე და მეთორმეტე მატრიცა. მეთორმეტე მატრიცისგან განსხვავებით, მესამე, მეექვსე და მეცხრე არ გამოიმუშავებს საერთოდ არაფერს, იმიტომ რომ აქ არის სამი ადამიანი და პირველი ორი ადამიანისგან მოსული თანხა ემსახურება იმას, რომ ჩვენ გადავიდეთ შემდეგ მატრიცაზე. და ნუ რა თქმა უნდა მესამე სტანდარტულად ამ მატრიცას გადატვირთავს. რაც შეეხება მეთორმეტეს, გამომდინარე იქიდან, რომ მეთორმეტე არაფერი ახალი არ უნდა გაგვიხსნას, პირველი და მეორე ადამიანის თანხა, ანუ $10,240, $10,240 ჯერ 2, ანუ $20,480, გვერიცხება პირდაპირ ჩვენ. მესამე, რა თქმა უნდა, ისევ ამ მატრიცას განაახლებს და მგონი აქამდე არ მითქვამს, რომ ერთხელ გახსნილი გააქტიურებული მატრიცა მუდმივად არის გახსნილი და გააქტიურებული და მათი გააქტიურება თავიდან არანაირად არ არის საჭირო. ასე რომ შეგიძლია უკვე გახსნილი მატრიცებით ხელახლა გამოიმუშაოთ თანხა. ხო და ყველაზე საინტერესო. დაუშვათ, შენ დახურე პირველი სლოტი, გადახვედი მეორე სლოტზე. ბუნებრივია უნდა შეასო მეორე სლოტიც და ელოდები შენს რეფერალს. მაგრამ შენი რეფერალი თუ პირველ სლოტზეა, ბუნებრივია, რომ შენი რეფერალიც ვერ იქნება მეორე სლოტში. ამისთვის მან უნდა დახუროს ეს პირველი სლოტი. შენს რეფერალს აქვს ზუსტად ის სიტუაცია, რაც შენ ქონდა პირველი სლოტის დახურვამდე. და შენს ინტერესებშია, რომ ეს პირველი სლოტი დახუროს შენმა რეფერალმა, რომ იყოს შენთან ერთად და დაგეხმაროს მეორე სლოტის დახურვაში. რადგან ესეთი სიტუაციაა და ჩვენი სწრაფი წინსვლა ძალიან არის დამოკიდებული ჩვენ რეფერალებზე, ჩვენი რეფერალების სწრაფი წინსვლა კი მათ რეფერალებზე, ჩემი აზრით, დიდად აზრი არ აქვს, ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენ გვყავდეს ბევრი რეფერალი. ჩვენ გვჭირდება ხარისხიანი რეფერალები, ხარისხიანი იმ გაგებით, რომ გყავდეთ მათაც რეფერალები და სწრაფი ტემპით მოახერხონ საკუთარი სლოტების დახურვა. ესეთ შემთხვევაში ჩვენს მოახერხებს სწრაფი ტემპით დახუროთ ჩვენი სლოტები და შესაბამისად სწრაფად გამოვიმუშაოთ მეტი. რადგან გამომუშავება ვახსენე, ეხლა შენ ხედავ, რომელ სლოტზე გადასვლისას რამდენს გამოიმუშავებ და პრინციპში ხედავ ჯამშიც, ანუ ყველა სლოტის პირველ ჯერზე დახურვის შემთხვევაში რამდენი გექნება გამომუშავებული. შემდეგ სლოტზე გადასასვლელად ჩვენ გვჭირდება, რომ ჩვენი რეფერალებიც რაც შეიძლება მალე გადმოვიდნენ ჩვენთან და ამისთვის არ არის აუცილებელი ბევრი რეფერალი გვყავდეს. ბევრი რეფერალი არც არის საჭირო, სლოტში გვჭირდება 6 ადამიანი. 6 ადამიანი გვჭირდება და ამისთვის ჩემი აზრით იდეალური ვარიანტი იმისთვის, რომ ყველაზე სწრაფად დავხუროთ ეს სლოტები და გავიაროთ არის ის, რომ დავეხმაროთ ჩვენს რეფერალებს, დავეხმაროთ ჩვენი რეფერალების რეფერალებს და ეხა პრაქტიკულ მაგალითზე გაჩვენებ თვალსაჩინოდ და მიხვდები, რომ სისტემა, რომელსაც გთავაზობ და აქირჩევ, არის ალბათ საუკეთესო. პირველ სლოტში შენ მოიწვია ორი ადამიანი. სულ რაღაც ორი ადამიანი, ორ ადამიანს მიეცა შენი რეფერალური ლინკი. ამ ორმა ადამიანმა ისევ მისცა ორ ადამიანს თავისი რეფერალური ლინკი და დაიხურა ეს სლოტი. შენთვის გადახვედი შენ შემდეგ სლოტში.
არა აქვს მნიშვნელობა რომელ სულზეა საუბარი. ამის შემდეგ უშუალოდ შენი მოყვანილი ორივე რეფერალი არის ზუსტად იმ სიტუაციაში, რომელშიც იყავი შენ. ფოტოების მაგალითზე იმედი მაქვს ხედავ. მათას ჭირდებათ რომ თავიანთ სლოტში ყავდეთ 4 დამატებითი ადამიანი, მაგრამ თუ შენი რეფერალის რეფერალები მოიწევენ 2-2 ადამიანს, ისინიც გადავლენ შენთან და ექნებათ ზუსტად იგივე სიტუაცია მათ რეფერალებს, რაც ცოტა ხნის წინ ქონდა შენ და რაც შენს შემდეგ ქონდა შენს რეფერალს. ესეთ შემთხვევაში გამოდის ისე, რომ შენი რეფერალები ჩამოგრჩებიან შენ ერთი ნაბიჯით, მას კი თავისი რეფერალები ერთი ნაბიჯით, მაგათ რეფერალებს კიდე თავიანთი რეფერალები ერთი ნაბიჯით, მაგრამ რეალურად ყველა გადის ზუსტად ერთი და იგივე გზას და ყველა გამოიმუშავებს ზუსტად ერთ და იგივე თანხას. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩემი აზრით ლოგიკურად ამ პროექტში ყველაზე სწორი სტრატეგია არის 2-2 რეფერალის მოწვევის სტრატეგია. მე რა თქმა უნდა ალბათ ძალიან მარტივად შემეძლო გამერცხლებინა ჩემი რეფერალული ლინკი უამრავ ადამიანზე, მაგრამ ამას არ ვაპირებ. მირჩევნია დაინტერესებული ადამიანები მხოლოდ 2 გავიხადო ჩემს რეფერალად და უკვე ამ 2 ადამიანს დავეხმარო იმაში, რომ მიპოვოს 2-2 რეფერალი და ასე შემდეგ. რეფერალებზე ვარ დამოკიდებული, უნდა ვიზუნოთ ჩვენ რეფერალებზე, თუ ჩვენი რეფერალები იქნებიან კარგად, ვიქნებით კარგად ჩვენც. არის შექმნილი ტელეგრამის ჯგუფი, ტელეგრამის ჯგუფში დავაორგანიზებთ მაქსიმალურად იმას, რომ ადამიანებმა გაავრცელონ მხოლოდ თავიანთი 2 რეფერალული ლინკი საჭირო ადამიანებზე შესაბამისად და არ მოხდეს რაღაც რეფერალული ლინკების უაზროდ გასპამვა და ერთმანეთისთვის ხელის შეშლა. იქნება კითხვებზე პასუხი, ბევრი ძალიან სასარგებლო ინფორმაცია, ასე რომ ამ ჯგუფში აუცილებლად შემოგვიერთდი. ჩვენი ტელეგრამის ჯგუფის ლინკი არის ამ ვიდეოს აღწერაში. გონი ამ მომენტამდე საკმაოდ დეტალურად და გასაგებად ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება გახსნა, დახუროს სლოტები, გადახვიდე შემდეგ სლოტებზე და გამოიმუშაო სრულად უფასოდ, ნუ რა თქმა უნდა პირველ სლოტის ღირებულების გადახდის შემდეგ და ესეთნაირად განვითარდე, მაგრამ როგორც დასაწყისში გითხარი, შეიძლება ამ სლოტების წინასწარ ყიდვა. იხდი თანხას და სლოტი ეგრევე გახსნება. საინტერესო ალბათ რა ხდება ესეთ შემთხვევაში და მოდი განვიხილოთ. პირველი ყველაზე საინტერესო კითხვა ალბათ. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ნებისმიერ სლოტში არის 2 ადამიანი, რომელიც გვიხდის თანხას ფაქტიურად იმაში, რომ ჩვენ გაგვიხსნას შემდეგი სლოტი. მაგრამ თუ ეს სლოტი მე ნაყიდი მაქვს და მის გასახსნელად არ არის თანხა საჭირო, ამ ნაყიდის სლოტის წინა სლოტში, სადაც მოვიწვი ადამიანები, სადმირის მათი მოცემული თანხა, რომელიც საჭირო იყო შემდეგი სლოტის გახსნისთვის. ეს თანხა რა თქმა უნდა მოგდის პირდაპირ შენ, იმიტომ რომ შემდეგი სლოტი გახსნილი გაქვს და ამისთვის აღარ იხარჯება თანხა. ამ სლოტების ღირებულება შენ ისევ და ისევ ეკრანზე ხედავ, მაგრამ როგორც დაანონსებულია, ამ სლოტების ღირებულება სულ რამდენიმე დღეში ორჯერ გაიზრდება. და როცა მათი ღირებულება ორჯერ გაიზრდება, თუ შენ გეკნა სლოტები ფასდაკლებით ნაყიდი, ამ ფასდაკლებული სლოტები და შენი გამომუშავება იქნება ორჯერ მეტი. ვინაიდან და რადგანაც მეტაფორსის მუშაობის პრინციპი აგებულია მატრიცულ მათემატიკურ ფორმულაზე, ეს არ არის თაღლითური პირამიდული სქემა და შესაბამისად არის 100% ლეგალური. თაღლითური პირამიდული სქემები კი აგზავულია მსოფლიოს ფაქტიურად ყველა ქვეყანაში. და ისევ და ისევ გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის მატრიცული მათემატიკური ფორმულა, ყველაფრის დეტალურად გაგება და ახსნა არის ძალიან რთული. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ადამიანი უშუალოდ ამ ვიდეოში გაჟღერებულ ინფორმაციასაც პირველ მოსმენაზე ვერ გაიგებს და ვერ აღიქვამს, დასჭირდება მეორე და მესამე მოსმენა. ამ მატრიცული სისტემის დეტალებზე და სხვა ნიუანსებზე, რა თქმა უნდა, ვისაუბრებ მომავალ ვიდეოებში, ბევრად დეტალურად სიღრმისეულად ჩავყვებით ყველაფერს, მაგრამ ის ინფორმაცია, რაც ამ ვიდეოში გაჟღერდა, ეს საბაზისო ინფორმაცია ჩემი აზრით საკმარისია იმისთვის, რომ გაიაზრო საიტის მუშაობის საბაზისო პრინციპები და აქედან გამომდინარე, როგორ გადაწყვიტო, გიღირს თუ არა ამ პროექტში ჩართვა. და ისევ და ისევ გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის რთული მათემატიკური ფორმულა, ჩვენ გვჭირდება და ჩვენს ინტერესებში არის იმისთვის, რომ სწრაფად და მალე გამოვიმუშაოთ ბევრი, დავეხმაროთ ერთმანეთს, ჩვენი community წევრებს და შევკრათ ძლიერი ერთმანეთის დახმარებაზე ორიენტირებული გუნდი. უფრო მაგრამ თუ მაინც რაღაცა კითხვა დაგჭა, აუცილებლად სანამ ამ პროექტში ჩაერთვები, მიიღე ამ შენს კითხვებზე ამომწურავი დეტალური პასუხი, არ დაგჭეს არანაირი კითხვა. ანუ ამას იმიტომ გეუბნები, რომ შეიძლება რაღაცნაირად იმედები გაგიცრუდეს. იგივე მაგალითად ტესლა მედიასთან დაკავშირებით, ადამიანები, რომლებიც ამ პროექტში თანხას დებდნენ, დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი, უმეტესი მათგანი არ იყო და გარკვეული
ბევრ საკითხში არც კი იცოდნენ რაში უხდიდნენ ფულს, რატო უხდიდნენ, საიდან მოდიოდა ფული, უბრალოდ იცოდნენ რომ ფული ირიცხებოდა. ამ ადამიანებს როცოდნოდათ როგორ მუშაობდა, რატო მუშაობდა, რატო გიხდიდა და ასე შემდეგ, ანუ დეტალურად როცოდნოდათ ამ საიტის და სერვისის მუშაობის პრინციპები, ისინი რისკებსაც რეალურად გაიაზრებდნენ და არ ჩადებდნენ ფულს. ამიტომ დებილივით ფული არაფერში არ უნდა ჩადო. უნდა იცოდე რა შიდებ, რატო გიხდიან, ანუ კითხვები არ უნდა კონდეს. გაირკვე ბოლოში და მხოლოდ ამის შემდეგ ჩადე თანხა თუ გიღირს. შეიძლება ახლა ვიღაცას უჩდება რაღაც მორალურ ეთიკური საკითხებთან დაკავშირებული კითხვები, რომ ადრე თუ გვიან ამ პროექტში ხო იქნება ვიღაცა ადამიანი ბოლო, ვინც ვეღარავის ვეღარ მოიწევს და გამოვარო ჩვენ წინ ადამიანები მათ ხარჯზე გამოიმუშავებ და ისინი ესე ვთქვათ იზარალებენ. კი, ესეთ რაღაც არსებობს, მაგრამ იგივე ხდება მაგალითად ჩემზეც ან ვიღაცაზე, ვინც დაუშვათ ხვალ ზეგ დარეგისტრირდება თუ სიტყვაზე მე დავრეგისტრირდი, შენ ჩემი რეფერალი ხარ, მე არავინ არ მოვიწვია და შენც არავინ არ მოიწვია, ვერ გამოვიმუშავებთ ვერც ერთი. იგივე ეხება ბოლო ადამიანსაც, ამიტომ სანამ ამ პროექტს ჩაერთვები, უნდა გაიგო რა ხდება, როგორ ხდება და შეაფასო შენი შესაძლებლობები და აქედან გამომდინარე იმოქმედო. მოკლედ, ვისაც გაინტერესებთ, მობრძანეთ ტელეგრამ ჯგუფში, ვისაც არ გაინტერესებთ, ალბათ არც გიყურებიათ ვიდეოს თვის აქამდე, შევხვდებით მომავალ ვიდეოში.